ბავშვები 402 ოთახიდან. ბავშვები 402 ოთახიდან. კოსმოსური მხეცები, კოვზები და ხოჭოები. ეს ჩემი ჩოჩორია, ჩემი მეგობარია. ზეჩაბის დამალე ეკვადორში კიდევ ერთი ლამაზი დღე დასრულდება. მოდით გამოვიმშვიდობ პაბლოს და მის მეგობარ ჩოჩორს. მათ ყველ საინტერესო დღე ელოდებათ. კაუჩუკის დღეში უნდა წავიდნენ და ერთად იშრომონ. ხომ საინტერესო იყო ბავშვებო? ეს ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი სასწავლო ფილმია. ის სახლში კვირაში ორჯერ მაინც ვუყურებ ხოლმე. კარგი დაწნარდით. რაღაც მაქვს სათქმელი. მალე მეცნიერული პროექტების კონკურსი გაიმართება. ოღონდ ამჯერად არავითარი ექსპერიმენტი ელექტრობაში. და დავინახოთ ჩემს მანქანას ვინმე ისევ ფრანი გამოაბას. გამარჯვებულს რით დაასაჩუქრებენ თქვენი გამოთხვარი გემრიელი ნამთხრით როგორ ჩარჩან? ნამდვილად ვისაც კონკურსში მონაწილეობის მიღება უნდა სცენაზე ამოვიდეს განცხადების ფორმის ასაღებად, ოღონდ ფრთხილად რიგრიგობით და ერთმანეთს ხელს ნუკრავთ. კიდევ წელს გარდა ჩემი გამომსხვარი ნამთხრისა კოსმოსური ბანაკის 2 საგზურია ჯილდოდ. ბავშვებო, ასე ძალიან გიყვართ ჩემი ნამცხრები. კონკურსისთვის აქ ჩამოთვლილ თემებს გთავაზობთ, თუმცა საკუთარ პროექტს მოიფიქრებ, ცუდი არ იქნება. მოდი ჩამონათვლილ და მოვირჩიეთ. ჩვენ თვითონ ძალიანაც რომ მოვიდომოთ, მაინც ვერაფერს მოვიფიქრებთ. როგორ იღებენ მცენარეები ტენს ჰაერიდან? სამაგისო მცენარე უნდა ქონდეს. და ტენიც. ძნელია. კარტოფილის მოყვანა ქოთანში. ძნელია. ხოჭოები, რა ისიდავს და რა აფრთხობ მათ? ამაჟობდა ჩვენთვის პირდაპირ ტვინის ოპერაცია გაეკეთებინათ. უკაცრავად გამახსენდა რომ ეს თემა უკვე ამოირჩიეს. ამოირჩიეს? ნეტა ვინ არის ის ჭკუის კოლოფი ეს თემა ვინც ამოირჩია? ამ პროექტის შესრულების სული პენი გრანტმა გამოთქვა. ხოჭოები, მე სოკოები მეკონა ხოჭოებზე ვგიჟდები. ჩემს მამიკოს ხშირად მოფერებით ასევე წახი, ჩემო ხოჭუნია მეთქი. არ ვიცოდი ხოჭოები შენც თუ გაინტერესებდა. დამცინი ხოჭოებზე ჭკუას კარგავ კოლექციასაც კი ვაგროვებ. მართლა? თუ გინდა პროექტის მომზადებაში ჩემი მეწყვილე გახდი. მე? კარგი. შევთანხმდით. გაკვეთილების შემდეგ შეთან წავიდეთ და პროექტზე მუშაობა დავიწყოთ, კარგი? ჩვენთან თუ ისადილებ, დედა ჩემი იმას გააკეთებს, რაც გიყვარს. ბარბეკიუ თუ გირჩევნია, მამა ჩემს ვეტყვი ეზოში მაყალს აწყობს და კოცოს დაანთებს. გაკვეთილების მერე შევხვდებით. ერთი სული მაქვს შენს კოლექციას როდის ვნახავ. როგორ მოვიქცევი ნავირჩიო? ნუ იჩქარებ. აბა რა ეს მარტო ჩემი გადაწყვეტილება ხომ არ არის? მე გუნდის ისეთი მეწევრი ვარ, როგორიც თქვა, ხალხისაც ყოველთვის ვითვალისწინებ ხოლმე. Hey, Tili, კიდე ჩემი მეწყვილე იყო. პროექტი ერთად მოვამზადოთ. არა, გმადლობთ. არა, ბოდიში. არ შემიძლია. უხვარ. რა კარგია. მე და შენ ისევ დავწხვილდით გაკვეთილების შემდეგ სახლში გელოდები. მაგრამ მე შენი კოსმოსური მხეცნა დავიჭირე და საფენები გამოუცვალე. ჯესი ბანაკის საგზურის მოგება თუ გვინდა? პროექტზე მუშაობა უნდა დავიწყოთ. მეგონა უკვე მუშაობდით პროექტზე. აგრეთვე მეცნიერული ექსპერიმენტი უნდა ჩავატაროთ და თვალსაჩინოებაც მოვამზადოთ. აი შეხედე ამის მსგავსი. ჩემმა ძმამ რამდენიმე წლის წინ გააკეთა და პირველი პრემია მიიღო. როგორ მოხდა რომ ასეთი ჭკვიანიც მაკყავს? დედით ერთნი ვართ. ალბათ სხვადასხვა მამა ყავს. ვაუ, ამის გაკეთებას მთელი კვირა მოუნდებოდით. მაგრამ ჩვენ ხო ამდენი დრო არ დაგჭირდება. ხომ რო? შენი ძმის ჭკუა ვინ მოგცა? სამაგიერად მისი მაკეტი გვაქვს. შენ სკოლაში ტონის რაღაცეები რომ მოგაქვს, მის გრეივსი მაინც გამოგიჭერს ხოლმე. ტონი მის მაკეტი რომ გააკეთა, მის გრეივსი მის მასწავლებელი არ იყო, გაიგე? გავიგე, მივხვდი და ჩავერთე. მაგარია, ოღონდ ახალი პლაკატის გაკეთება მოგვიჭერს. ამაზე ტონის სახელი წერია, მაგიური ორთქლი. ამას ხედავ? მაგიური საშლელია. მაშინ მაგიური მაკროტელი ვცადოთ.
და სანამ მე და შენ წყვილები ვიქნები, დამპირდი რომ არ მეუფროსები. გპირდები. ახლა კი იმაზე შევთანხმდეთ რა უნდა გავაკეთოთ. ჩვენი პროექტი შეეხება. ხომ დამპირდი რომ არ მეუფროსები. არ გეუფროსები, მე მხოლოდ იმას გეუბნები, რაც უნდა გავაკეთოთ. იმიტომ რომ ჩემი არჩევანი ულაპარაკოდ გაიმარჯვებს. ერთი სიტყვით ეს იქნება კოვზები. რაო? კოვზები? კოვზებზე ექსპერიმენტი რა უნდა იყოს? კოვზებს მეცნიერებასთან რა კავშირი აქვს? შეხომ არ გაგიჟდი. კოვზები მეცნიერების ჩანასახშივე არსებობდა. განამადამ კიური თავისი ურანი კოვზე არ დაადნო? განა ლუი პასტერმა კოვზები არ გამოიყენა თავის ექსპერიმენტში ჰომოგენურობის დასამტკიცებლად. კოვზები რომ არა ახლა სად იქნებოდა კაცობრიობა? სულელო წვნიანს ხელით შეჭამდი? მე წინააღმდეგი ვარ. მოდი ფოტოსინთეზზე გავაკეთოთ რამე. კოვზები. სათბურებზე რა აზრის ხარ? კოვზები. წითელ წიგნში შესულ სახეობებზე? კოვზები. ნაკრძალებზე? კოვზები. რა მოხდა? ჩვენ სუზნეო კატას მთელი ჩემი უნიკალური ხოჭოების კოლექცია შეუჭამია. ჩემი უსაყვარლესი პერუელი გრძელცხვირა ხოჭოც მიუყოლებია. ო, რა სამწუხაროა. კატა თუ ყავდა ისიც არ ვიცოდი. აღარც ყავს. შეჭამ რამეს? მიკროორგანიზმები. კოვზები. მზის ენერგია. კოვზები. ამ ექსპერიმენტისათვის ცხოველებზე ცების ჩატარებაც კი არ დაგჭირვებია. ოჩი აღრამარჯვე ბიჭები ყოფილხართ. შთამბეჭდავია. გამარჯვებულები ჩვენა ვართ. შეგიძლიათ კოსმოსურ ბანაკში დარეკოთ და უთხრათ რომ ჩვენ ორნი მივემგზავრები და დაკვდნენ. ჰა, დაუთხარეთ ოთახი აუზის მხარე შეგვირჩიონ. და ამაზე რა ვუთხრა? იცით, პირველი ძრავა აგვიფეთქდა და ამ ადგილას ღრმული გააკეთა. ცუდია რომ იმ ძრავამ სხვა ადგილი არ დააზიანა. აი მაგალითად ეს სიტყვები, კარგი ნამუშევარია ტონი. იცით რა არის? მაგეთი რომ მომზადეთ ჩემაც მომ შეგვაფასა. კარგი ნამუშევარიაო და თავის სახელი ტონით მიაწერა. როგორ დაემთხვა? მე ზუსტად ამავე ადრესა ვიყავი რამდენიმე წლის წინ, როცა ტონის ამ ნამუშევარს ვაფასებდი. აბა მის გრეივსი მაშინ ტონის მასწავლებელი არ იყო? მასწავლებელი არ ვიყავი, მაგრამ იმ კომისიის წევრი ვიყავი, რომელიც შედეგებს აფასებდა. სირცხვილო, სხვისი ნამუშევრის მითვისება გინდოდათ ბიჭებო? გირჩევნიათ სასწრაფოდ საკუთარ ექსპერიმენტს. ძალიან მაინტერესებს. როგორ მოგეწონებოდათ? შრომზე? სხვას რომ დავუწერო ნიშანი. თუ ვიშრომეთ კი? ტუნდრაში თვითგადარჩენის გზები. კოვზები. გენეტიკური მუტაცია. კოვზები. მეტი აღარ შემიძლია. გნებდები. კოვზები იყოს. როგორც გენებოს? როგორ მიყვარს პიკნიკები? საჭმელს რომ შევჭამთ ბადმინტონი ვითამაშოთ. არა ნენსი, ყველაფერი ჩვენი ექსპერიმენტისთვის არის, თამაშის დრო სადა გვაქვს? ო, რა თქმა უნდა, ხოჭოები და მხოლოდ ხოჭოები, ახლა მეტი აღარაფერი უნდა გვახსოვდეს. სწორედ ეგრეა. როგორ მოგეწონა ჩემი ჩანაწერები ექსპერიმენტის შესახებ? არაჩვეულებრივია, ძალიან მომეწონა. გინდა რამე დაამატო ან შეცვალო, მესამე ფაზაში რაღაც ეჭვი მეპარება. ხუმრო, მესამე ფაზა ყველაზე მეტად მომეწონა. კარგი, ახლა გადავწყვიტოთ ვინ იქნება ექსპერიმენტის დამკვირვებელი. ვინც ჩანაწერებს გააკეთებს, სტატისტიკურ გამოთვლებზე იზრუნებს და დასკვნებს გამოიტანს, რა იზიდავს და რა აფრთხობს ხოჭოებს. აუ, რა მოსაწყენია. კარგი, ვიმუშაოთ. კეთილი, დავიწყოთ. რომ მორჩებით ბოულინგზე წავიდეთ, ერთნაირი ბურთები და ფეხსაცმელები შევარჩიოთ. მე შენზე დიდი ფეხი მაქვს, მაგრამ არა უშავს, როგორმე შენ ზომაშიც ჩავატევ. არა მგონია მაგის დრო დაგვრჩეს ნენსი. მზადა ხარ? მე რა უნდა გავაკეთო? არაფერი, უბრალოდ აქ დადექი. ვიცოდი ორი საქმე რომ ავირჩიე. კეთილი, ზუსტად 9 საათში გვეცოდინება რამდენ ხოჭოს მიიზიდავ. წყნარადი დექი, ხოჭოები არ დააფრთხოთ, ორი მრას დავაკვირდებით. გამარჯობა ჩემო რკინის პატარძალო, ჰოლანდიური კოვზი დღეს განსაკუთრებით ბრწყინავს. კოვზებია მეტი რა უნდა იყოს? რა თქვი? არაფერი. კარგად დაიმახსოვრე, ეს კოვზები ამ ოჯახის რელიკვია. არც კი მჯერა რომ არ გესმის. ამ კოლექციას ფასი არ აქვს. შენ ხომ არ გაგიჟდი? სედნუ ასუნთქავ. ჩვენ კონკურენტებს იცი რას უზავთ? ეს პირველი ადგილის ნამდვილი კანდიდატია. ჩვენ რო ჭკვა გქონდეს, ამისაგან სათამაშო უნდა გავაკეთოთ და მილიონები მოვიგოთ.
ჯესი მოიზომე ისეთლები მე როგორ ვიყიდე არა არ ვიცი სად არის მე ვნახავ არა ახლა მე მოიზომე და ვნახოთ მოგერგება თუ არა თორემ ხვალდიან იქნება მაღაზიაში უკან აღარ დაიბრუნებენ დედა მე რომ გეკაჩიბე შენ თვითონ ნერვიულობ და წარამარა შარლი შიგნით ისწრებ ხოლმე დედა ახლა მაგის დრო არ არის ჩვენ აქ პროექტზე მუშაობთ კონკურსში უნდა გავიმარჯვოთ 2 წუთი არაფერს კონკურსში გამარჯვება თუ გინდეთ ვინ უნდა გაანძრიოთ და მუშაობას მეტი დრო დაუთმოთ უკვე 3 საათი ამაზე მუშაობთ იცით მეც ასეთივე კონკურსში გავიმარჯვე სკოლაში რომ ვსწავლობდი ჩემი პროექტის თემა იყო როგორ მოქმედებს კუჭის მოქმედების საშუალებები კუჭის მონელების სისტემა გრაფიკულად ავსახე დედა ჯილდო შეინახეთ მე არა დედა ჩემს დღემდე კედელზე უკიდია ბიჭებო მოიხედეთ ირგვლივ იმდენი რამე გიყრით და დედის პროექტს აწყობთ ისეთი არაფერი ყრია თავში არაფერი მოგდის ჩვენ ისეთი ჭკვიანები არა ვართ როგორც ზოგიერთი ჩვენი კლასელია რა სისულელია უბრალოდ ხელი უნდა შეგიწყოთ აი ეს დაგჭირდება და აი ესეც დაგჭირდება yes ნესი სულ ჩემი ბრალია შენ 17 ნაკმენი გაქვს 21 წინდები რომ გავიხადე 3 ნაკმენი კიდევ აღმოვაჩინე ძალიან მწუხვარ თუმცა ჩვენი დაკვირვებისათვის კარგია შედარებისთვის გამოვიყენებთ ახლა მეორე ფაზის დროც დადგა ხო მაგრამ მე მგონი ნაკმენებისათვის ადგილი აღარ დამრჩა იცი რა ვიფიქრე არჩობია შაბათს კინოში წავიდეთ და ფილმები ვნახოთ მერე შევადაროთ ვის უფრო მეტი დაამახსოვრდა ეს ნამდვილად კარგი ექსპერიმენტი იქნება მეხსიერებაზე აუცილებლად გავიმარჯვებთ როგორ ფიქრობ მის გეშინია ხოჭოებმა არ დაკვინონ კიდევ მაგრამ ექსპერიმენტი შუა გზაზე რომ შევწყვეტოთ ძალიან გულდასაწყვეტი იქნება მით უმეტეს რომ ხოჭოები ორივე ძალიან გვაინტერესებს რაღაც ამ ბოლო დროს ინტერესი დავკარგე არი ნერვიულო ახლა უკვე დამკვირვებელი შენ იქნები მართლა კარგი კინოში მომდევნო კვირაში წავიდეთ არა მომავალ კვირას მე და შენ კონკურსში გავიმარჯვებთ და კოსმოსურ ბანაკში ერთად წავალთ დაიწყო ექსპერიმენტი რომელ კაუსზე ადუღდება წყალი პირველად ხის კაუსზე პლასმასისაზე ლითონის კაუსზე თუ მინის კაუსზე რომელია სითბოს ყველაზე კარგი გამტარი ფინიშთან პირველი მივიდა ბატონი ლითონი კარგი ექსპერიმენტია რა თქმა უნდა კონკურსზე ასე ნელა არ ვიმოქმედებ რა თქმა უნდა არ იმოქმედებ რადგან კონკურსზე ექსპერიმენტის პრეზენტაციას მე მოვაწყობ ხო და ნეტო მე რას გავაკეთებ შენ კოვზებს წყლით აავსებ და სანთლებს დაანთებ მერე შენ მიუთითებ თითოეულ კოვზე როცა მე მათ წარმომავლობაზე ვილაპარაკებ მერე ამ ქვეყნების ეროვნულ ქუდს დაიხურავ ხოლმე კარგი ამას ვერ გავჭრი დიდი კარტია ძალიან ცუდი აიყვანე დაუჩქარე სახში დროზე უნდა წავიდე და დედაჩემს პლაკატი დავახატი და ხილადე მაგეზე სისხლი არ დაგეწვეთოს ესე იგი მე რა უნდა გავაკეთო? ყველაფერი ჩავიწერო? ხო, თვალი უნდა ადევნო და დათვალო რამდენ ხოჭოს მიიზიდებს ეს სუნამო. ადვილია. მეორე ფაზა 4 საათი და 17 წუთია. ობიექტი B, პენი გრანტი, სკოლის ყველაზე კარგი გოგო, რომელსაც ულამაზესი თმა აქვს შუამდელოზე დგას და ელოდება. 4 საათი და 58 წუთი. დაკვირვების ობიექტი უკვე 41 წუთია დაკვირვების ქვეშაა და მას მხოლოდ 2 ნაკბენი აქვს. შესწორება. აქედან ერთი ჭორბლი ყოფილა. ადვილია. ნესი ძალიან ვწუხარ იქნებ მესამე ფაზა მე თვითონ ჩავატარო. მოგიყვები როგორი მოქმედებს ხოჭოების საწინააღმდეგო სითხე. გმადლო პენი. არაფრის სახლში შევალ და დედაჩემს ვეტყვი რომ ჩვენთან დასაძინებლად არჩები. დასაძინებლად? ჩათვალე რომ მესამე ფაზისათვის მეც აქ ავარ. ოღონდ სახლში გავიქცევი და კბილის ჯაგრის მოვარბენინებან და არ მინდა ციტით გამოვიხეხავ. ამით ჩვენი მესამე ფაზაც დასრულდა. ხოჭოების საწინააღმდეგო სითხე მართლაც კარგი საშუალებაა მათ დასაფრთხობად. მე არც ერთი ნაკბენი არ მაქვს. არც მე. მოდი შენ შედეგები ჩაიწერე, მე კი სახლში შევალ და ჩვენთვის სასუსნელს გამოვიტან. ქუში ღარიბებისათვის დასარიგებლად დარიჩინიანი ნამცხრები გამოვაცხე. ცოტათი შელახული რომელიც იყო ჩვენთვის შევინახე. დაკვირვების ობიექტები A და B ადასტურებენ რომ წერების საწინააღმდეგო სითხე მეტი აღარ გამოგივათ. მომშორდი. ეფექტური დამცავი საშუალება. ახლავე შეწყვიტე. მომშორდი, ნუ მლოკავ. ალბათ ნესიმ გადაწყვიტა რომ აღარ რჩება. კეთილი.
ეს არის მონაწილეთა სია და ჩვენ მათ შევაფასებთ. ეს საინტერესო ჩანს. ცეცხლის ენერგია. იხილეთ მისტერ ბესერის მანქანა. ძიმეღამე მქონდა. დედაჩემი ისეთი ხმით უკაკუნებდა, ხერხავდა და ბურღავდა, რომ ჯერ ტელევიზორის ხმა არ მესმოდა და მე ძლივს დავიძინე. მე კიდევ დედაჩემმა გამიჭირა საქმე. ჩვენს პლაკატს რომ ხატავდა, ხან ერთ ფლომასტერს ვხოდა და ხან მეორეს. გეუბნები რა. გამარჯვება ჩვენია, წყალი არ გაუვა. კოსმოსური ბანაკი ჩვენ გველოდება. რა არის ამის ქვეშ დამალული? შეხედეთ და ისიამოვნეთ. ტადამ! კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა მაგნიტის მაგიურ სამყაროში. მაგარია, რა საყვარელია? მაგნიტი ლითონს იზიდავს. ჩვენ მოვახდენ დემონსტრირებას, როგორ აგნებენ სახლს კოსმოსური მხეცები მაგნიტის ქვეყანაში, რომელსაც სამხეცეთი ეწოდება. წინვალე ნამუშევარია, აუცილებლად გაიმარჯვებთ. ეს რომ ჩემი პროექტი იყოს, ჩემს სახელსა და გვარს დიდი ასოებით მივაწერდი. პირველად ვისახეს წერ? რა თქმა უნდა ჩემსას, მაკეტი დედაჩემმა გააკეთა. დედაჩემმა კი პლაკატი დახატა. მერე რა? შენი თავი მიგონია, რას აკეთებ? რას ვაკეთებ და ჩემს სახელსა და გვარს წერ? ახლავე მომეცი. არ დაგაწერნებ. მომეცი. ჩემია. საინტერესოა, ნეტა რატომ აცდენენ დროს ამ სულელრულ რამეებზე? აქ ხდება რაც ხდება. ძალიან ნერვიულობ. პირი გამიშრა. დაწყნარდი, მარტო ხომ არ ახარ? მე შენი მეწყვილე ვარ, დაგავიწყდა? მართალი ხარ. მე აქ შენს დასახმარებლად ვარ, თუ საჭირო გახდა, ყველაფერს მე გავაკეთებ. გმადლობ, ძალიან წყურია. შეიძლება წყალი დავლიო? მოდი, აქ რა დროს წყალია? აკი მეწყვილეები ვარ და დაგეხმარებიო. ხო და თუ მეწყვილეები ვართ, ყველაფერი უნდა დამიჯერო, წავედი ჟიურის მოვიყვან. არ გაინძრე და აქაურობას უდარაჯე, ჩემს კოვზებს ხელი არავინ ახლოს. და წყალი დუღილამდე იმ კოვზში მივა, რომელიც ყველაზე კარგ სითბოს გამტარს წარმოადგენს. ეს როგორც ხედავთ, ლითონის კოვზია. ძრავები ამუშავდა. პოლი, კოვზებს წყლის დამატება უნდა. ჩართე გამათბობელი თუ შეიძლება. ხო, მაგრამ ჩვენი ექსპერიმენტი ადასტურებს, რომ ლითონი უფრო უკეთესი სითბოს გამტარია, ვიდრე ხემინა და პლასმასი. და როცა ზარი დერეკავს, ეს იქნება ნიშანი იმისა, რომ წყალმა ერთ-ერთ კოვზე დუღილის ტემპერატურას, ანუ ფარენგეიტით 212 გრადუსს მიაღწია. ხალბატონებო და ბატონებო, გამარჯვებული ამ ექსპერიმენტში არის ლითონის კოვზი. ჩემმა კოვზებმა მიღალატეს. ეს როგორ? ენით ამოლოკეს? ჩემო საყვარელო კოვზებო, საბოტაჟი ყოფილა. დამნაშავეს ვიპოვი და ჩემი ყველაზე მაგარი კოვზით თავს გავუხეთქავ. ეს შენ ჩაიდინე? შენ გაბედე ჩემი კოვზის ალოკვა. კოვზების კოლექციონერთა საერთაშორისო ასოციაციაში შენს გვარს ანათემას გადავცემ. დასკვნის სახით მე გიჩვენეთ როგორ იზიდავს ლითონს მაგნიტი. დასკვნის სახით? მე რა მეძინა თუ რა იყო ექსპერიმენტის დასაწყისი და შუა ნაწილი გამოვტოვე? არა, სამწუხაროდ მე მხოლოდ ექსპერიმენტის ბოლო ნაწილი შემჭა. ვიღაც ჭკუათხელმა მაკეტი თლად დააზიანა. ყველაფერი გავიგონე. ჭკუათხელს ვის ეძახი? შე კოსმოსურო მუტანტო. შენ გეძახი ჭკუათხელს, შენ მართლა ჭკუათხელო. და პირველი ადგილი დაიკავა შესანიშნავმა წყვილმა, რომელმაც ექსპერიმენტი საკუთარ თავზე ჩაატარა. ესენი არიან პენი გრანტი და ნენსი ფრენსისი. გამარჯვეთ, ვაშა! კოსმოსურ ბანაკში მივდივართ, 32-ვე ნაკვენი ღირდა ამათ. მომილოცავს კარგი ნამუშევარია. მომილოცავს სიცხისგან იწვე ჩემო კარგო, როგორ ჩანს ინფექცია შეგეჭრა. არა, კარგად ვარ. სიფრთხილეს თავი არ სკივა თქვენი ასაკის ბავშვებში ინფექციისაგან სიკვდილიანობა ხშირია.
სასტრაფოდ ეგიმთან უნდა წაგიყვანო. კარგი, გპირდებით მე და პენი ბანაკიდან რომ ჩამოვალთ, ეგიმთან საკუთარი ფეხით მივალ. ჩათვალე რომ გაგიმართლა ბანაკიდან პენის გამოგზავნილი ღია ბარათი საკითხო თუ მაინც შეძელი. არა, ძალიან გთხოვთ, ნუ იზამთ ამას. პენისთან ერთად ბანაკში რომ წამსულიყავი, ამისათვის ხოჭო მოთხოვთ და სამჯერ მიკბინა, გთხოვთ. დედა შენის მომზადებული პლაკატი მთელ კონკურსში ყველაზე უშნო იყო. ერთი შეხედე ვინ ამბობს ამას. დედა შენმა კი ეს მაკეტი შენი ძველი საცვლებისაგან გააკეთა. ჭკუად ხელო, შენ ხარ ჭკუად ხელი. ჭკუად ხელი ხარ. შეჩერდი, მოდი აქ შეკობზების მლოკავო.